რამდენიმე საათში ზუსტად ღამის 12-დან თავისუფლების მოედანზე ტრანსპორტის მოძრაობა დროებით შეიზღუდება რუსთაველის გამზირზე კი ხვალ 17 საათიდან. სწორედ ამ დროს იწყება ქართული ოცნების შემაჯამებელი საარჩევნო შეკრება ღირსებისა და თავისუფლებისათვის. მართველი პარტია ათობით ათას ამჩეულს სწორედ ამ ადგილას ელის. Мобилизация და აქტიურობა. ეს არის ქართული ოცნების მთავარი მოწოდებები ამ მრჩევლის მიმართ. მზადება ქალაქის ცენტრში უკვე დაწყებულია. შეკრება დღის 15 საათიდან დაიწყება პანდემიის წესების სრული დაცვით. ლევან ფოჩხა გვერდება. Всех сагамос 5 საათი არის ის დრო, როდესაც აი ამ სცენიდან, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, ჩემ ზურგს უკან უნდა მიმართოთ ქართული ოცნების ლიდერება საკუთარ მხარდამჭერებს. ჩვენ დღეს მოვისმინეთ ქართული ოცნების ლიდერების კომენტარები იმასთან დაკავშირებით, რომ აი აქ ქვეყნის მთავარ მოედანზე თავი უნდა მოიღაროს ათობით ათასმა ადამიანმა, არამხოლოდ დედაქალაქიდან, არამედ საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან და ისინი იმასაც ამბობენ, რომ ეს აქცია არ იქნება მიმართული ვინმეს წინააღმდეგ, არამედ ეს იქნება ერთგვარად შემაჯამებელი შეხვედრა საკუთარ ამომრჩეველთან მართლობის არჩევნების მეორე ტურის წინ. თავისუფლების მოედანზე მოწყობილ ამ სცენაზე ხვალინდელი შეკრების წინ უკანასკნელი შტრიხები შეაქვთ. აქ ჯერ კიდევ მზადების პროცესია, თუმცა დრო ჯერ კიდევ არის. ხვალ 17 საათისთვის ამ ადგილიდან აქციის მონაწილეებს ქართული ოცნების ლიდერებმა უნდა მიმართონ. ხვალინდელი შეკრება, ეს ახლავთ საარჩევნო შეკრება, რომელიც არის ჩეულებრივი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ მოხდეს კიდევ ერთხელ მობილიზება ჩვენი ამომრჩევლების განწყობის აწევა იმისთვის, რომ 30 ოქტომბერს ის გამარჯვება, რომელიც მოიპოვეთ 2 ოქტომბერს, მივიყვანოთ ბოლომდე. აქცია არავის წინააღმდეგ, ასე აანონსებს პარტია ქართული ოცნება ხვალინდელ შეკრებას, რომლითაც თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურის შემაჯამებელ შეკრებას ქვეყნის მთავარ მოედანზე გამართავს. თავისუფლების მოედანზე აქციაზე დასასწრებად ქართული ოცნება უხმობს ყველას, ვისთვისაც ქვეყნის მომავალი სულ ერთი არ არის და ვინც ქვეყნის დასავლური ღირებულებების მომხრეა. იკრიბება ათეულ ათასობით ჩვენი მოქალაქე, ჩვენი მხარდამჭერი საქართველოს ყველა რეგიონიდან, მათ შორის ბუნებრივია თბილისიდან და ეს იქნება უბრალოდ საარჩევნო კამპანიის დასასრული და ყველა დაინახავს თუ რა მხარდაჭერაა ქართულ ოცნებას. ერთადერთ ახსნათ მოვიხსენებთ, რომ ეს არის ძალის დემონსტრირება, თუმცა გარკვეული თვალსაზრისით ეს არის რასაკვირველია საკუთარი მომხრეებისთვის, მათ შორის ასე ვთქვათ მუხტის გაღვივების, მობილიზების ერთგვარი ხერხი, რაც მე მგონი რომ აბსოლუტურად ლეგიტიმური, ნორმალური და სავსებით მისაღები აქტივობაა პოლიტიკური პარტიისთვის. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ შეკრების მიზანი თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურის წინ ამომრჩეველთა მუხტის აწევაა. პარტიაში დარწმუნებულები არიან, რომ ამომრჩეველი სწორ არჩევანს გააკეთებს და მართველი პარტიის კანდიდატები საარჩევნო ოლქებში დიდი უპირატესობით გაიმარჯვებენ. შეკრება გულწრფელი ემოციით და არა ანგარებით მიმართო ამ მხარდამჭერებს ქართული ოცნების ლიდერებისგან. თუ ვინმემ კადროს ვინმეს რომ ფულის სანაცვლოდ ეს 50 იქნება 10 თუ 450 ფულის სანაცვლოდ წამოდი შენ აქციაზე, არც ერთი ადამიანი არ მოვიდეს. უნდა იზეიმოს ყოველთვის სიმართლემ და უნდა იზეიმოს ყოველთვის სიკეთემ, ამისთვის იქნებიან ის ადამიანები შეკრებილები ხვალინდელ აქციაზე. ეს იქნება ჩვენი შემაჯამებელი შეხვედრა მთელი საარჩევნო კამპანიის განმავლობაში. საზოგადოებას მე ამ შემთხვევაში თბილისზეც საუბრობ, წარუდგინეთ ჩემი ხედვები, გეგმები, თუ როგორ წარმოვიდგენია დედაქალაქის განვითარება, რა პროექტები უნდა განვახორციელოთ იმისთვის, რომ ეს ქალაქი იყოს ყველაზე მოწესრიგებული, ყველაზე სუფთა, ყველაზე მწვანე, ყველაზე ჯანსაღი და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ადამიანი გამოვა. აქცია COVID პანდემიის პირობებში სახელმწიფო ძალა მხარდამჭერებს ურჩევს დაიცვან რეგულაციები, რაც ვირუსის გავრცელების შემაფერხებელი ფაქტორია. ყველაზე მთავარი კი პირბადია, რომელიც აქციის ყველა მონაწილეს უნდა ეკეთოს. მოქალაქეებს ლიდერები 17 საათიდან მიმართავენ, თუმცა შეკრება ქვეყნის მთავარ მოედანზე 15 საათიდან უნდა დაიწყოს.